მაისი მოიტად. ღმერთ მაისი აკაშენოთ, როგორც შიოს მარანიო, პური ღვინო ბევრი მოგცეთ. შენ გოტკბილი ალალიო, ჭინახული ხვაბარაკა, დაწყალობა მრავალიო, ოქრო ვერცხლი დიდის კივით, ძმობა გული ხალასიო, ათი ვაჟიშვილი მოგცეთ, ყველა კარგი ვაჟკაციო, კლავ მაგარი მტრის ამძლევით გულით ლალი ალმასიო. მამა ღმერთი ფარველობდეთ, ძლიერი და მაღალიო, შრომა ადაგზარებოდეთ, ხვავი იყოს ალალიო. Thank you.
აბა გვანცის მუთ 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 კოჩა Thank you.